Chris scoate mă vidgan uagrizob dgamoshebas, uctat zliani pauzi shemdeg Lagodekhis municipalitetshi, meteorologiuri monatsemebis shegroeba ganakhdeba. Adglobrivi akhalgazrdebis initsiativit mosakhleobidan miqebuli finansuri shemotsirulobebit, Lagodekhis datsuli territoriebis or adgilze meteo sadgurebi gantavsdeba. Lagodekhshi dges shemajambeli ghonizieba gaimarta, sadats kompaniashi monatsili akhalgazrdebi adglobrivi khelisuflebis tsarmomadgenleban sertifikatebit daajildovas. Mohta Lagodekhis rayonshi meteorologul Sadguris, განახლება, რომელიც 30 წელი იყო გაჩერებული. Რა ძალიან მნიშვნელოვანია. Lagodekhis მუნიციპალიტეტისთვის, დღევანდელი გარემოსდაცვითი პოლიტიკიდან გამომდინარე და ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ ის არის, რომ ასეთ საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტში ჩართულობა იყო ახალგაზრდების 6 საჯარო სკოლის მოსწავლეების. მსოფლიოში არის გლობალური დათბობა და ბუნებაზე ზედამხედველობა ძალიან მნიშვნელოვანია. Ჩვენ დავაჯილდოვეთ ბავშვები, მიულოცეთ ეს გამარჯვება და უსურვეთ წარმატებები. Გადავწყვეტეთ, რომ გაგვეკეთებინა ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გამყიდვა, სადაც შემოგვწერეს ბავშვებმა, ახალგაზრდებმა, ასევე ჩვენ გავაკეთეთ მხიარი სტარტები ბავშვებისთვის და ფილმის ჩვენება მეტეოსადგურის აღდგენისთვის.